და თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ ღიარული ამბები აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიტაგრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში აი რა ლამაზად დავასრულეთ 9 წლიანი სისხლიანი მმართველობა და საოცნებო ქვეყანა აგიშენით რა სიტყვი ზიკო ხო კარგი ტექსტია ქვას გახეთქავს ქვას ყოჩა ღივანიშვილის ბიჭო აფერუმ გენიოსი ხართ მბრძანებელო გენიოსი ხო და ამიტომაც დადის ეს გენიოსი ქალაქ ხალხს სწორი ანალიზის გაკეთების უნარი აკლია ამიტომ მე ჩავაკითხავ რეგიონებში და ჩავეხმარები თუ ვის უნდა მისცენ ხმა არჩევნებზე რასაკეთებ ბიძინა კიდო ვითომ გულიდან ამოსულ სიტყვებს იზუთხა ამ მრჩეველთან შეხვედრით ტექსტზე მუშაობ ლეიმურას უნდა გავაგიჟო ხალხი ეს რა კაცი ყოლიაო კი რა ვარა ხალხს რო იმას ეტყვი თქვენ სწორი არჩევანის გასაკეთებლად ჭკუა არ ყოფნით და მე გეტყვით ვინ შემოხაზოთო მართლა გაგიჟდება ხალხი და მართლა იწვის ვინს ვინ ყოფილაო სადღაც მეც ვეთანხმები ლეიმურას ჩემო ბრძანებელო ალბათ ჯობია პირიქით მოეფეროთ და უთხრათ როგორი ბრძენია ჩვენი ამომრჩეველი და სწორ არჩევანს გააკეთებს გადაირი ერეზიკო ხალხს როგორ უთხრა ბრძენი ხარ თქვა როცა მარტო მე ვარ ბრძენი მე ამომრჩეველ შეცდომაში ვერ შევიყვან ემიჯო ედარჩენილი 2 კვირა იყოს ხალხი ბრძენი იქნება შემოხაზონ და მე იბძენე ისევე შენ მომავალი 4 წელიკა რა სამო ბიჭო ხალხს რო უთხრა ბრძენი ხარ თქვა ადგება და სხვა შემოხაზავს 1000 ქარხანა ავუგუგუნე ჯიბები უფასო ფული დამოუსე და კიდევ ხალხი არ ბრძენი 1000 ქარხანა საერთოდ არ ახსენოთ ჩემო ინდო ფერად შინდო ჯობია რეალურ პერსპექტივებს დაპირდეთ მაგალითად დასაქმებას გადასახადების შემცირებას პენსიის გაზრდას უფასო მედიკამენტებს ასეთი დაპირებებით მოიგებთ ხალხის გულს არ გახსოვთ ჩემი გული როგორ მოიგეთ ყოველდღე ხიზილალას გაჭმევო დაპირება დამავიწყდა ერთგულება დაამრჩა რეზიკო ერთი ოთახში შემობრძანდი მაპატიეთ მოვფრინავ ჩემო შველივით პინგვინო ჩემო ტანკენა რა დოუზახაკნეინამ და გეიქსახელად ხო ეს როგორ გავარდა ერთს დაძახებაზე პინგვინი კი არა სუფთა ტრიაპკა ყოფილა ტრიაპკა კარგი დაწყნარდი დარინა საყვარელო არ შეიძლება შენი ნერვიულობა ბავშვია ცოდო ბავშვამ შენისთანა უბარგისი მამა ეყოლება ის არ არის ცოდო უიმე მომკალით ვიღაცამ უვარგისიო რატომ ვარ უვარგისი საჭმელი გვაქვს და სასმელი სახლი გვაქვს და კარი მე შენი საკუთარი რა არის რა გადაყოლილი ხარ იმ ვაჟბატონზე მე რამდენი არჩევნები უნდა მოაგებინო მე რამდენი რა გავაკეთო აბა ვეღარ გავიგე რა გააკეთო და შენ თვითონ მიდი ხალხთან და რასაც იმ საჩხერელ მოსიარულე ბანკს ასწავლი თვითონ უთხარი ამორჩეველს იმან იძახოს თავისი სიბრძნები და ვის აირჩევს ხალხი მაგასაც ვნახავთ რას ამბობ დარიკო პოლიტიკისთვის მიმეტებ პოლიტიკისთვის კი არა კარგი და უზრუნველი ცხოვრებისთვის გიმეტებ რა შენ გაწყენს დეპუტატის პრემია და ხელფასი თუ მინისტრის საორზლიდან გადმოვარდები მე ვნახოთ ვინ ვის იმბრძანებელი იქნება და ვინ ვისი ტრიაპკა რას მეუბნები დარინა დასაღუპად მწირა ვიცოდე პარტია გავაკეთო ამოვიყენო დანარჩენი ცხოველები გვერდით საარჩევნო პროგრამა დავწერო და ხელისუფლებაში მოვიდე და ამ ხელა ქვეყანა ვმართო აბა აღარ არის დრო პირველი ლედი გავხდე რაც ხაშარიანი საქმე ჩანამ აირეზიგია რა ის პარტია და პოლიტიკა იდეხევიო ახა რა არის ბიჭო შარიანი საქმე პოლიტიკა შენ რანაირი გურული ხარ აფრასიონ პოლიტიკა რომ არ გინდა საიდან მეიტანე რეზიკი ახლა მახოშტორი თუ ჩამეძმახ რა გინა ზახანიჩ რაი გლახაზრიანი როდეინახა ამ ხალხის სიდუხჭირეი და გაჭირვებაი შეეცოდა და უნდა რაც ხათი დაეხმაროს ხო უნდა მოგილბეს გული ამ ხალხის საწოდაობითი ცხომელი არ ხარ გული არ გააქვს ისე მაგიგია მართალი ამ ხალხის ასე ცხოვრება აღარ შეიძლება რაც იქნება ჩემო რეზიკია აგერ ვარ მეც შევქნათ პარტია და რაც ხას საშველი მოუტანოთ ამ უბანს ასეც ვიცოდი ჩემო ზახარიჩ ოქროს გული გაქვს ოქროსი ბიჭო გაჭუმნივიო მაი არ გეიგოს ბიძინავ ზახარიჩ ოქროს გული აქვს თუ არა მიეპარება და მძინარეს ამოაჭრის რა სიტყვი აფრასიონა შევესიოთ პოლიტიკას და დავამთავროთ ამათი უნიათომაი
დავდგეთ აწიწესიერად და კიდევ ვიღოთ საარჩევნო სურათი. აფრასიონ დაიხარეთ უძმახარ, თორემ არ ეტევა ამ სიგრძე კისერი კადრში. ლეიმურას გეიღინე რაცხანაირად ბიჭო მომღიმარი და იმედიანი სახე დაანახია მომჩენ. რა ვქნა ჩემო პოლიტიკურო თანამებრძოლო, სახე მააქამნაირი თუ არა თვითონ გულით იქ ევიღიმები გათ. აბა რამე ისეთი ვთქვათ რომ ერთად გაგვეღიმოს? ბიძინი. ვაიმე, როგორ ნერვიულობ დარიკო? მოიპოვე ხალხის სიყვარული ჩემო სიაბაყე. ლიდერად ხარ დაბადებული. მეგობრებო, ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. დროა დავამთავროთ 4 წლიანი უნიათო რეჟიმი. მე რამდენად უნდა აირჩიოთ მთავრობა, რომელიც მხოლოდ საკუთარ ჯიბეებზე ფიქრობს. დროა ბედი მოგვანდოთ ჩვენ, ზოოდემოკრატებს. იმიტომ რომ ჩვენ ჯიბეები არ გვაქვს. ძლივს არ გამოჩნდა ეროვნული ძალა. უი შენ გიგენაცვალე მაგ პატრიოტის გარჩი. ხალხნო, თქვენი ნიჭით, ენერგიით, განათლებითა და ერთგულებით გაცილებით მეც სიმსახურებთ, ვიდრე ეს გაბრენძილი ბიუროკრატები იმეტებენ. და კიდევ ის მილიარდერი. სხვათა შორის ჩვენ მარტო არა ვართ. ქერის უბნის პატიოსან ფაუნას შემოუერთდა ფლორაც. დღეს ჩვენს გვერდით დგას ჩვენი პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი ტიტე აბაშიძე. გთხოვთ, ბატონო ტიტე. მართლა რა შეიძლება ასეჭო? მე ვდე მთავრობაში კაი დაპირებები და გიჯახუნენ მე კაბინეტის გარები და ჩემი ახალგან მოტანის მეტი რამე აგუკეთებია ჩო ამასაც თუ გაკეთება ქვია. აგინ არმანა იგიდოჭო და ამზდევს და ჯახით გინდა თუ არა ხმელი ხარ და მოგჭრანაო და ტინ გამხვარჭო სხვების გამხმარი ეგონაო ამ ფერი გაგიგიენ? მოკლედ, ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ, შემოხაზეთ ნომერი 165. ხმა მოგვეცით ზოოდემოკრატებს და თქვენი ცხოვრება შეიცვლება კაათად. გპირდებით რომ არავინ შეჭამს თქვენზე და სახარჯ ფულს. 50 გრამი ევკალიპტის ფოთოლი მყოფნის დღეში და თქვენ ფულს ანაირად შეჭამ გამაგებიეთ ვინც ხარ. უჩემი კაი, არ მიმასწრე პოლიტიკურათი. არ ვიცი ახლა მე პოლიტიკური მანჭვაგრე ხარ. თუ გინდათ გეშველოთ რამე და თქვენზეც იზრუნოს მთავრობა, დერეკეთ ყველა არჩევნებზე და მოგვეცით ხმა. ვინმე თუ დაგაშინათ, მაგეს რატო აძლევ ხმასო? მითხარით, მე და გპირდებით წყვილი, ჩლიკი დოუროფავყენ სულ ყველას თავებს. ვიცხავარ კეიცით. რაც ხამინდა კეიცი და აბაძე თქვენ იცით. მოკლედ, მეგობრებო, ერთ მუშტად შევიკრათ ქერის უბნის მოსახლეობა და ის ვაჟბატონი აქედან ისევ იქ გავაძევოთ, სადაც თავისი მილიარდები იშოვა. ოღონდ მილიარდების გარეშე. რაო? გავაძევოთო? უხსული მგომბიოს ბრალია ყველაფერი. მაგან გადაუტრიალა ტვინი რეზიკოს. დათიგონა, სოსიგონა, სათხართ კაცო. ფული გადამალეთ, ფული. აგესმენ ბატონი ბიძინის ოროგაძინი. ხედავთ, რეებს ბედავენ ეს პირუტყვი ცხოველები. პარტიის შექმნა და მთავრობაში მოსვლა მომინდომეს ბიჭებმა. კეთილდღეობას და აღმავლობას პირდებიან ხალხს. უი რეკეია. მაშინ მეც მეგეთ შემოვიხეზებ. შემოხაზავ და შემოგიხაზავ თეთნულს რეულის ბურცელზე. მიდი მერე და განავითარე. ვავა ჩკიმზოდა ვავა რეზიკო მაგიღალატად კაცო. მიღალატა კი. მაშინ შეიძლება ბრძანებელო მეტაგიძახოთ? ხო განთავისუფლდა ვაკანსია. რაც კიდე ის დაბიძახე ოღონდ სასწრაფოდ უნდა ჩავზიროთ ეს პარტია. საშინელი ფილმი უნდა გადავიღოთ ამ ცხოველებზე. როგორ გლეჯენ და ჭამენ ადამიანებს ჟირაფი და ლემური.
ხო, ადამიანებს როგორ გლეჯან? მაგნიები ბალახის მჭამელები არიან, მე ვიყო. რასაც გეუბნები ის გააკეთეთ ორებ. მართლა ბალახი ჩამოგიწევს მომავალი 4 წელი. ვავა, ბატონი ბრძანებელი, თუ გინდათ გავალ ახლა აივანზე და სულ მაიმუნოვირიშვილს უძახებ, მაგ მაიმუნვირიშვილებს. ეგა, შენი გეგმა? შენ რა სიტყვისოსო? მე რეგეუნდე დელემეტო. ისედაც ლემეზეთ ჩემოეყალიბეთ ყველაფერი რა. თქვენს გეუმარჯოს. თეთნულ დისკი რა ნომერი მარშრუტკა გადის? ვაიმე, ვის ხელში ვარ? გამოდის რომ დავიღუპე. ჩემო მბრძანებელო, ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. ჩათვალეთ გილოცავთ. ძალიან კარგი. ტყო ჩაგდარინა. თუ ყველაფერი კარგად დამთავრდება, იცოდე რომ სუში არ მოგაკლდება.